შუახევში მცხოვრებ წარჩინებულ სტუდენტებს ადგილობრივი თვითმართველობა სტიპენდიას დაუნიშნავს. შესაბამისი გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. კონკრეტულად, ვის შეეძლება ფინანსური სარგებლის მიღება და კიდევ რა საკითხები განეხილეს დეპუტატებმა? ეკატერინე ბარამიძე გიამბობთ. განკარგულების პროექტს, რომლითაც აჭარის მთიან მუნიციპალიტეტში 500 ლარიან ფინანსურ სარგებელს 4 სტუდენტი მიიღებს, შუახევის საკრებულომ დღეს მხარი დაუჭირა. მერის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ პროგრამის ბიუჯეტი პერიოდულად გაიზრდება. რუსუდან შავაძის თქმით, შესაბამისად სტიპენდიის მიღების საშუალება მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე ბევრ სტუდენტს მიეცემა. მონაწილეობა შეუძლიათ 91 და ზევით, ვისაც აქვს მაჩვენებელი, სწავლის მაჩვენებელი უნივერსიტეტში და ბოლო 6 წლის განმავლობაში, ვინც ცხოვრობდა და ვისი ცხოვრების ფაქტის დადასტურებული არის შუახევის მუნიციპალიტეტში. ის, რომ სტუდენტს აქვს გრანტი, არ შეეშლება ამით ხელი, ეს არის მერის სტიპენდია და ამიტომ გაეცემა ჩვეულებრივად და რა თქმა უნდა, ამ კონკურსის შედეგებზე დავინახავთ ნათელსულაც თუ რამდენი ასეთი სტუდენტი გვეყოლება და რა თქმა უნდა, სამომავლოდ გეგმება პროგრამის გაზრდაც. წარჩინებული სტუდენტებისთვის სტიპენდიის დანიშნვის კანონპროექტის ავტორი შუახევის საკრებულოს წევრი ფატი ჭაღალიძეა. იდეის ავტორის თქმით, პროგრამის მთავარი მიზანი აკადემიური დონის ზრდასთან ერთად სტუდენტებისთვის მოტივაციის ამაღლებაა. მესმის ჩვენი მოსახლეობის ოჯახების მხარდაჭერა ნაკლები აქვთ სტუდენტებს და თავისთავად ეს მათზე იქნება დამოკიდებული და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი მოტივაციის მიმცემი იქნება. აღნიშნული საკითხის გარდა დღევანდელ სხდომაზე დეპუტატებმა რესურს ცენტრისგან ეროვნული გამოცდების შედეგებსა და სკოლებში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მოისმინეს. კითხვები დაისვა სოფლებში ინტერნეტის მიწოდებაში არსებულ პრობლემებზე. აღნიშნა ისიც, რომ დისტანციურ სწავლებაში პრობლემას ინტერნეტი ქმნის. რესურს ცენტრის უფროსის მოვალეობის შემსრულებლის განცხადებით, სოფელ ვანსა და ნაღვარევში არაერთი მცდელობის მიუხედავად საკითხი ვერ მოგვარდა. არ არის შტომა ინტერნეტის, იმიტომ რომ არის ძალიან მოცილებული და შესაბამისად არ ხარჩელდება ინტერნეტის დაფარვა, ინტერნეტი დაფარვა. ასევე სკოლა ნაწილობრივ არ მიეწოდება ვანის რაიონს, ვანის სოფელს და იყო მცდელობები რაღაც გავუშვა სამინისტროსთან ინფორმაცია, მაგრამ ამის შესაბამისად ვერ მოგვარდა, იმიტომ რომ ალბათ კომპანია თვითონ კომპანიამ ჯერ ვერ უზრუნველყო შესაბამისად ანძების დადგმა, რათა მოხდეს ინტერნეტი დაფარვა. რაც შეეხება სტიპენდიას, რომელსაც ბაკალავრიატის საფეხურზე მყოფი სტუდენტები მიიღებენ, შუახევის მერია სპეციალური კომისიის რეკომენდაციის საფუძველზე მიმდინარე წლის პირველი და მეორე სემესტრების შედეგების საფუძველზე 2022 წლის იანვრიდან გასცემს.